Tikilana, Sirimina. Shiara, me ver moitme. Buenas chicos, ¿cómo estás? Ay, sangi khalia. Me ძლებში განტრევს. Go, let's go, let's go. Buenas. Say hello, Marco. Say buena. ¿Qué pasa? Კარაკი ყველაზე მომწამლავი პროდუქტი ყოფილა. მე ეს რაღაც ნაორშენი კარაკია რა. Bonita. ¿Cómo estás? Salmobit, დღეს გადავიღებთ თუ პანამაში როგორ შეიძლება დახარჯო $100 პანამა სიტიში მთელი დღის განმავლობაში დავიწყებთ პარკში გასეირნებით მაქსიმუსთან ერთად ცოტა ვავარჯიშებთ და პიპას დავლევთ ჩემთან ერთად იქნება ჩემი კამერამენი მაგრამ $100 არ შედის დაპატიჟება ამ კამერამენის და ამ შემდეგ ნახე buenas ნახე რა ლამაზი პოლიციელები ყავს Disculpa señorita და ხო მოკლედ მე წავალთ ყავის დასალევად პანამური სტიმულატორი აუცილებელია იმისთვის რომ მთელი დღის განმავლობაში კარქასიაძე ვიყოთ და ენერგიულად მე კასკო ვიეხოში განახებთ რა აქტივობებია რით შეიძლება გაერთო შემდეგ შეხვედრა მაქვს ნახევარსაათიანი და განვიხილავთ საინტერესო რაღაცას მინდა რომ დავაორგანიზო კასკოვიეხოში ანუ ეს ტურისტული ადგილი სადაც არის აქ ხო ბევრი რესტორანი და სასტუმროა და გვინდა რომ ჩავნერგოთ ეს ლამროს ინიციატივა იქნება რომ საფეხბურთო ტურნირი დავიწყოთ და მიიღონ მონაწილეობა სხვა რესტორნებმა, სასტუმროებმა და ასე შემდეგ. მე წავალთ მულტიპლაზაში შიპოვკები მაქვს საყიდელი და თან განახებთ როგორი სავაჭრო ცენტრია და თან მასაჟის გაკეთება შეიძლება სავაჭრო ცენტრში. ხო, მულტიპლაზის მერე სავაჭრო ცენტრის მერე წავალთ უკვე საჭმელად, ავანთის საჭმელად უკვე კარგად მოგშვიდება და განახებთ რა ბიუჯეტურად შეიძლება ნამდვილი არგენტინული სტეიკები რო ჭამოთ. ამ ყველაფრის მერე მე მივდივარ ფეხბურთის სათამაშოდ, ჩემი კამერამენი გამომყვება და მანდაც გადაიღებ მაგ თამაშსაც პირველად მივდივარ მაგ გუნდთან ერთად ერთმანეთში ვინც თამაშობენ და მაგ სპორტულ კომპლექსში არც მე არ ნაყოფი და განახებთ თუ როგორი სტადიონები ქირავდება ჩვეულებრივი ხელოვნური ბალახია და ვფიქრობ მოგეწონებათ ეს ყველაფერი ხარ ჩამოგითვალეთ შეიძლება შევცვალოთ შეიძლება რაღაც დაკეტილი იყოს რაღაც პირიქით უკეთესი ვნახოთ რაღაც ხომ და გვაინტერესოს პანამაში დაგეგმვა ძალიან რთულია ზოგადად და მოკლედ ვფიქრობ რომ მოგეწონებათ ვნახოთ რა გამოვა გავედით არის 9:30 დაახლოებით 40 წუთის წინ ჩამოვედით მე და მაქსიმუსი ცოტა ვივარჯიშეთ და დავიწყეთ პიპათი რომელიც ღირს $1 და აი მაქსიმუსი $1.25 აქედან გავალთ ცოტას გავისეირნებთ ამ პარკში რომელიც ჩვენ სახლთან არის და მე ავალთ სახლში მოვწესრიგდებით და გავალთ პირველ რიგში დაგჭირდება სტიმულატორი პანამური ყავა კატურა ან კატუაი განახევთ როგორ კეთდება გეიშას ყავა კატუაი და ეს პანამური ყავა ზოგადად მოვედით უნიდოში უნიდო ერთ-ერთი ცნობილი და პანამური ყავის კაფეა არის კიდე მეორე სისუ მაგრამ დაკეტილია ის თუმცა უნიდო არაფერ ჩამოუვარდება და ზოგადად ორშაბათობით ხანდახან დაკეტილია ხოლმე რაღაც რესტორნები, კაფეები და ყველაფერი არ მუშაობს, მაგრამ უნიდო ძალიან კარგი კაფეა და ხო განახებთ აქ რა ხდება. What do you recommend muy fuerte? ახალ ყავის სახეობას გავსინჯავთ პანამურის. Okay, when it's. რომელსაც ქვია when it's.
$5 გადავიხადე ახლა ყავაში. მანამდე გადავიხადე $1 და 25 პიპაში, გრაცია. ახლა წამოდი განახებთ როგორ მზადდება ეს ყავა. მე მინდოდა ყავის დალევა, ანუ ზოგადად რას უკვეთავ ხოლმე კატუაის ან კატურას, მაგრამ შემომთავაზეს რომ არის უფრო ძლიერი, არ ვიცი რა უნდა იყოს კატუაიზე და კატურაზე უფრო ძლიერი, იმიტომ რომ მე არასდროს არ გამისინჯავს და არც ვერც ვიფიქრებდი რომ არსებობს რამე ისეთი ძლიერი და თან ლეგალური რო იყოს, რომელიც ესე გხოდავს და ეს ენერგიას გაძლევს და ნუ ესეთ კარგ ხასიათზე გამყოფებს, მაგრამ ნუ აი გითხეს რომ რაღაც ვენეცია არის ერთ-ერთი ჯიში, მაგრამ ნუ მე ეს არ გამისჩნევს, პირველად გავსინჯავ ახლა და აი ესე მზადდება, ესენი ყველა ჯიში ვენეცია, კატურა, კატუაი და იქ რომელიც გეიშა არის პანამური ჯიშები და მზადდება ყველა ესე არიცი ელენეს არა აქვს ვაფშე არავინ არ იცის, არც კოხორა არ იცის, არც ჰაზბულა არ იცის, არავინ არ იცის. ბედნიერი ადამიანი. ეგრევე გხოდავს. $5 ისეთ ტვინის სტიმულატორს მიიღეთ, რომ მთელი დღის განმავლობაში აი ამ ყავის მერე ხოძე იქნება. თან პროსტა ხოძე არა, თან კარგ ხასიათზე იქნებით, ყველა ეიფორიაც აქვს. გემოს რაც შეეხება სიმართლე გითხრათ, გემო მე უფრო მომწონს კატურასი. ეს უფრო გეიშას გავს, ანუ უფრო გეიშას გემო აქვს, უფრო მომჟავო გემო აქვს. ვიდრე კატურას და კატურაც მჟავია, მაგრამ ეს უფრო სხვანაირი გემოა. მაგრამ ცუდი არა, უბრალოდ მე უფრო კატურა ან რა უშევ მივაჩვიე ამ კატურას და კატურას და ხო, ეს არის ვენეცია. ყავა დავლიეთ, დავიტენეთ ენერგიებით და მოვიხოდეთ და ეხლა სეირნობით წავალთ მახალოსკენ, სადაც ვისაუზმებთ. მაგრამ თუ ჩავეტევი რომ ერთი 10 წუთი მაინც ვიქირავთ, 15 წუთი, ანუ წრერო დავართ ამ კასკოვიეხოს ტრიციკლი გაასწორებს, მაინტერესებს, არასდროს არ მიცდია და საინტერესო იქნება. ამაქვს თქო გადავიდეთ. ეს არის პანამური ლოტო. იქნებ გავაორმაგოთ ჩვენი ფული და Disculpa. Ese ¿cuánto? $1. $1. And როგორ უნდა შევამოწმოს, არ ვიცი. And how I need check? Aquí mismo se puede cambiar. Aquí? $3 vuelto. Muchas gracias. A orden. Vamos. Aquí? I want to check. Pero cuando ¿Cuándo que juega? El miércoles. Instagram? Tu look. No, el usa por el mejor de Okay. ეს ლოტო მიყიდია. 4 შაბათს გათამაშდება ლოტო. მე მეგონა დღეს უცბად მეთქი გავაორმაგებ თქო ჩვენ ბიუჯეტს თქო, მაგრამ muchas gracias. მაგრამ ის მიყიდია, ლოტო მიყიდია, მაგრამ არა უშავს $2. რამ რა განსხვავება?
ხო და მოთხშაბაც ინსტაგრამით გათამაშდება ეს და თუ არ დაგვაუწყდება უყურებთ წავიდეთ ვჭამოთ ახლა რა დროს ვჭამოთ კი არა ვჭამო უნდა ელენე ჩემს გარეშე ისაუზმა და ახლა უნდა რომ მაჰალოშიც ჩემთან ერთად ისაუზმოს და არ გამოვა ეგ არა და მეგობრებო ეს არის მაჰალო მოგზანდით Buenas. Sí. Venga, Jordi. Sí. Gareth Joby. Down. Buenas. ჩვენ საყვარელ ხესთან ზიან, თორე ჩვენი ადგილია იქ ის რო ზიან. მაგრამ გვერდზე დავждეთ, არა უშავს. Sí, gracias. Buenas. Hola, ¿cómo estás? ეს რესტორანი არის ჩვენი საყვარელი რესტორანი კასკოვიეხოში, ჩვენი რესტორნის მერე, რა თქმა უნდა. მაჰალო. ხობელი ვინც არის ელენესთან მეგობრობს, ეს ხალი კანადელია, ხო? და მოკლედ ძალიან გვიყვარს და მოგწონს ეს რესტორანი. საკვების ხარისხით, შიგნით, ანუ ეს ხე ჯერ ალმაზია მარტო და ძალიან კარგი სასტუმროც არის ხო ელენე? და სასტუმროც არის პატარა. მოკლედ ძალიან კარგი ადგილია და ძალიან გვიყვარს. ეხლა ვნახოთ ფასები. ბრექფასტისთვის უკვე გვიანია ჩემი ერთმა მგონი არა, აი ხო, თუ არგენტინელებში მიყვარს, სადაც უკვე უბრალოდ ვაფლს შევჭამ მე ბელგიურს. $8 გამოაკლდება ჩემ ბიუჯეტს. სუბუქად ძალიან გემრიელი ბელგიური ვაფლები აქვს აქ ვაფლ სიროპით და მაგას შევჭამ. და იქნებ თან არგენტინული ის რა ქვია ამ ტრიციკლის ქირაობისთვისაც დაგვრჩეს ფული და ჩავედიოთ $100-ში თან არგენტინული სტეიკებიც რო დავირწყათ და თან რო ტრიციკლიც ვიქირავოს და 1-2 წრე დავარტყათ კასკოვიეხს. მანტიკეილა Mantiqueila na seremena seremana Mantiqueila ელენე ხო არ გინდა? ეკი ვიცი რომ გინდა. ხო. დავამატე სმუზი მაჰალოში ყველაზე გემრიელი სმუზები აქვს. სმუზი ხო სწორია, კამერამენი გაბრაზებულია ჩემზე. მარტო იღებს ხმას აღარ ცემს. ხო და ეს ღირდა $4. ვაფლი ღირდა $8, სულ გამოვიდა $12, 7% იქნება DGG და ხო, ნუ მაჰალოში საუზმე გამოგვივიდა სადღაც $13, $10 დავტოვებ ტიპსებს, სულ $14, აი $15 იყოს და აქედან ახლა ჩავალთ გავიზეინებთ და ვნახავთ რა ხდება, რა აქტივობები გვაქვს, რისი ქირაობა შეიძლება რა ცოტა გავერთოთ. ხო, ეგა. დავნახე ის სუბუქად ჭამე ვაფლი სიროპი დავაყოლესებო და დავლიე ბოლომდე რა ცოტა გამაკაჩინოს არგენტინულ სტეიკებამდე. ო, ედით ამადორზე. ანუ კასკოვიეხოდან ეგრევე გადმოდიხარ. ახლოს ხარ რა, ანუ ძველუბანში ხარ, ჩათვალე უბრალოდ სანაპიროსთან. აი აქ დგას ხოლმე ტრიციკლები და რაღაცები ქირავდება და ცოტა ძვირი ღირს, მაგრამ 15-20 წუთით მაინც თუ მომაქირავებენ გაასწორებს. მინდოდა ყოველთვის რომ მეცადა და არადროს არ მждარ ვარ. მსგავს რაღაცაზე. აი კვადროციკლები არის, კვადროციკლი არ გვინდა.
არავინ არა. Aquí nobody, amigo. Here nobody. So I need tricycle. Así. Caro. No. No, caro. Así. Así. No, amigo. Sport car. Ah, no, aquí no. No? En Point, edificio Point, Avenida Balboa. მოკლედ ტრიციკლები რაც მინდოდა ის არაყენია აქვს. ხან დგას ხოლმე და მახსოვდა რა აქვს, მაგრამ არ არის. ბალბოაზეაო 2 საათზე გვაქვს შეხვედრა და ეხლა არის 10 აკლია პირველს. ეხლა წავალთ, შეიძლება მოვასწროთ მე 15 წუთი, 20 წუთი მაინც რომ მოვქრევან, თან იქვე არის ბალბოაზე და იქვე გვაქვს შეხვედრათ. მოვასწრებდით და მოკლედ წამოსწრაფად წავიდეთ. Buenas. All cars is busy? Maybe at 4:09. At 5 p.m. today. Fine. Because now we are on tour. $130 1 საათი, მაგრამ არ ყავთ მანქანები, ეხლა ტურია რაღაც კონკრეტული. და მაგ ტურში წადიო, ხო, ანუ ფული არ არის, ანუ შეშა არ არის. ხო და არ არის, ანუ მოკლედ არც მანქანები არა, 5-ის მერე უნდა მოხვიდე 6-7-ის ნახევარზე თამაში მაქვს, ფიზიკურად ვერ ვასწრებთ, არა და არა სხვა დროს აი ელენეს უფრო დიდი ბიუჯეტი ექნება, ელენე რო გადაიღებს თავის დღეს და იქნება ელენე გვაკატავოს. მე შენი კამერამენი ვიქნები და იქნება პრიკუბში მოვყვამეთ. ასე ვიზავ. წავიდეთ ჩვენი ჯიმნით ვიკატავოთ, ამ მანქანებს გვირჩევნია ერთი ჩვენი დოგი. ამას ჩავანაცვლებ. შია რა, მე ვერ მოვიწვი. ხო, წამო, აბა საათი. ხო, წამო იქ ნახოთ. კი. აქ ვყიდულობდით ხოლმე, ესენი იყვნენ ჩვენი დისტრიბუტორები ლუდზე. მაგრამ მე საბოლოო ჯამში თურმე ფასი იგივე ღირს რომ მოიტანონ და რავი და იაფი და აქ მოსვლა აღარ გვჭირდება იმის მერე და ეს არის მე მგონი ეს ტიპი ხო არ აქირავს. Amigo. Ahora. Ahí estamos. Buenas. Disculpa, ¿aquí tú? Torrent. ¿Cuánto media hora? 21 con 40 la hora. 21 Con 40 la hora. 40 La hora. 1 hora. 1 hora. I'm a YouTube blogger. Oh my God! Wow! And my budget is $15 and para mí it's I need only 30 minutos. Pagar $15 por 15? Sí. Ah, ok. Yes. მე დღეს გუგამ დამიქირავა თავისი კამერამენის პოზიციაზე და ესეთი რაღაც არ გამიგია. იქირავა ახლა ტრიციკლი თუ არ ვიცი რაღაცა მოტოციკლეტი და რომელიც უნდა გადამეღო როგორ სეირნობს პანამის ძველ ქუჩებში და მოუტყდა კამერამენს რესპონდენტი და დავრჩი ესე და მოვედი ახლა უკან საიდანაც ვიქირავეთ და ნახევარ საათში დაბრუნდება დარწმუნებული ვარ თავგადასავლებით და შთაბეჭდილებებით სავსე რომელსაც თავისი კამერითაც იმედია რომ გადაიღებს მეც მაინტერესებს და ბოლომდე ნახეთ ეს ვიდეო. Amigo. Oh, it's amazing. Nelson, say hello our followers. Hello. Where is Scott? No. No I? No
Todavía no ha venido, no ha llegado. See you amigo later. საცობში აღმოჩნდით. საცობში ვარ. გასკოვიე. Buenas chicos, ¿cómo estás? Vino, amigo, ¿cómo estás? ¿Todo bien? გადაიღე რამე? სულ რა დავდიოდი ყველაფერს ვიღებდი. შენი თავი თუ გადაიღე? ჩემი თავი, ხო. ჩემი თავი, მარტო ჩემი თავი გადავიღე. სხვა რა გადავიღე? ნელსონაში მოხდა გადავიღე. აქ ვიღაც გოგოს დავეპატყოდე. კიდე რა ვქნათ ახლა რომელი საათია? 20-ია. ჯერ ადრე. იკატავე, მე ვიდეოს ვამონტაჟე. Buenos, bonita. ¿Cómo estás? Bien. ¿Qué pasa? ¿Qué pasa, amigo? ¿Qué pasa? Buenos, hermano. Say hello. რა სერიოზული პოლიცეისკი იყო დაინახე. არც გაიღე. Buenos. Buenos, buenos. ¿Cómo estás? Muchas gracias. ¿Qué quieres? Muchas gracias. Okay. $30 ღირდა 1 საათი, მინიმუმ შეგეძლო რომ 1 საათით გექირავა, მაგრამ თხოვეთ ძალიან და ვევაჭრეთ თან უთხარით რომ ბლოგერები ვართ და დრო არ გვაქვს და შეზღუდულები ვართ ბიუჯეტშიც ასევე. და ვიღაც თავისუფლოს დაურეკა და მოკლედ დაგვიკლეს $15. ნახევარი საათი ვიკატავეთ. ძალიან კმაყოფილი ვარ ამას. ალბათ აქ რო ვიქნები და დრო რო გვექნება ხოლმე რესტორანში ვისარგებლებ ამ ელექტრონული ბაიკით თუ არც ვიცი რა ქვია ძალიან კმაყოფილი ვარ მოკლედ ეხლა შეხვედრაზე უკვე გვაგვიანდება ალბათ მე მგონი 2 ხდება და შეხვედრის მერე წავალთ მულტიპლაზაში და განახებთ სავაჭრო ცენტრს რომელიც ჩვენი საყვარელი სავაჭრო ცენტრია ჩემი დელენესი პანამა სიტიში და მოკლედ წავედით აბა მოვედით მოკლედ მულტიპლაზაში სავაჭრო ცენტრში აქ შეგვიძლია გავიკეთოთ მასაჟი კიდევ ვფიქრობ რომ სტეიკებზე და ამ არგენტინულ ხორცზე რესტორანზე ყოფნის ისედაც ფული ეს გადავითვლი ვაფშე ხა რამდენი ხო აი 20 $68 მაქვს 65 მეგონა რომ მქონდა მაგრამ ეს $3 ნუ მაქვს $68 მაქვს მოკლედ ხო ყავა შეგვიძლია რომ დავლიოთ აქ და იმიტომ რომ მოვდუნდი და ცოტა მოვიხოდოთ ისევ ისეთი არ არის კატუაი და კატურა არის ეგეთი ყავა იქ ხო მესამე იმასთან რა ქვია ხო მოკლედ არის ყავა დავლიოთ მასაჟი შეგვიძლია რომ გავიკეთოთ ეს სავაჭრო ცენტრი არ არის ანუ მხოლოდ რაღაც მოდი და რაღაც იყიდე ანუ აქ ძალიან ბევრი რესტორანია ხალხი უბრალოდ სასეირნოთაც მოდის იმიტომ რომ აქ ცხელა და შიგნით სიგრილია აურა კაია და შიპოვკები მაქვს ხო საყიდელი ეს ბიუჯეტი არ შედის შიპოვკების ფული ცალკეა ანუ ცალკე უნდა ვიყიდო და შეიძლება აქვე ვნახო ეგ შიპოვკები თუ არა და სადაც სტეიკებზე მივდივართ, იქაც არის ისეთი მაღაზიები და რამე უბრალო შიპოვკა მინდა რომ აი რაღაცა ისეთი სტადიონებია რომ არ დამენანოს რომ გავაფუჭო მოკლედ რა. ეს მაღაზია არის სპორტლაინი, ჩემი ფავორიტი მაღაზია მულტიპლაზაში, Nike, Adidas, Jordan, ანუ ყველანაირი დიდი არჩევანია ძალიან და კარგი დასაცმელი იყიდება ძალიან და ეხლა ვნახოთ აქ შეიძლება იყოს შიპოვკებიც ნორმალურ ფასად და Buenas.
აი ბამპერი. აი $95 ღირს. მე ეს $95 ღირს. ეს 99 ღირს. შიბოკები ვიყიდე საკმაოდ. რავი, ამაზე იაფად ალბათ აქ ნუ შეიძლება სადმე იყიდე, მაგრამ აი ესეთი Adidas-ის შიბოკები ვიყიდე. კოპა წერია შიგნიდან. ესეთი ვიყიდე $69. You're a streamer? Yes, we are bloggers, YouTubers. Oh, okay, you. ვაგროვებთ გამომწერებს ესე მაღაზია, კაფე და ამასობაში გამოგვიწერეთ რა. I search in my phone. Right. Thank you. Thank you. შიბოკები ვიყიდეთ და ეხლა ავალთ გავიკეთებთ მასაჟს ცოტა ჩავტრანკილოდებით. აი მასაჟი. აი სანგი ხალია. იმენ ძვლებში გამტრევს ისეთ მასაჟს იგეთებს და გავიკეთებთ მაგასთან. ეს იმენა სემიჯკას ჭამს ანუ ერთი არის ძალიან პროფესიონალი და ერთი არის თან გიკეთებს მასაჟს, თან სემიჯკას ჭამს, თან ტელეფონში რაღაცას ჩალიჩობს, თან buenas. Say hello, Michael. Say buenas. Tu? აქ ხელს გაწერინებენ რისთვისაც საჭიროა. Gracias. ანუ ეს Sí, gracias. გადავიხადეთ $20 ნახევარ საათში. ნახევარ საათი იგეთებენ და აი ესეთ რაღაცაზეც ვქარ for YouTube vlogs. It's aquí. Okay. Sí. ანუ მოკლედ აი ესე გიკეთებს რა. გავიკეთეთ მასაჟი. მაგრამ მომშივდა $45 რა. $3 დავუტოვე. ტიპსები ამ მასაჟის მენა გადამამტრია. ძვლებში ეხლა შიბოკებს წამოვიღებთ და წავალთ We are Argentina-ზე არგენტინული სტეიკების დასაგემოვნებლად. ეს რესტორანი არის. ამ რესტორანში ხშირად დადიან პენსიონერები და 60 გადაცილებული ადამიანები, იმიტომ რომ 25% აქვს ფასდაკლება ამ რესტორანს პენსიონერებს. მოვედით თელი დღე რომელ სტეიკებსაც ვნატრობდი იმ რესტორანში, გაუჩოში. წამო შევიდეთ და დარჩენილი მაქვს ზუსტად $40. ყავა არ დავლიე დამეზარა, იმიტომ რომ გვეჩქარებოდა. დავიღალეთ ან მაგრად მომშივდა და $40-ად მაგრად ჭამა შეიძლება ამ რესტორანში და ეხლა წამოდით განახებთ რა ხდება მენიუში. დავით. ისე დროს მოვედით თან რომ ორშაბათია ჯერ მუშაობს ხალხი 4 საათია რომელი 5 საათია 5:30 ძალიან ცოტა ხალხია და მოკლედ კარგ დროსაც მოვედით თორემ ამ რესტორანში რავი ლანჩის პერიოდში ნებისმიერ დღეს და მით უმეტეს პარასკევი შაბათი კვირა
საღამოს ნუ სავსეა, უნდა დაჯავშნოთ, ორი ისე შანსი არ გაქვს და ხო დღესაც ანუ ცოტა გვიან ბევრად მეტი ხალხი იქნება აქ ვიდრე ეხლა. ხო და რას უკეთავ, იცი ერთ წამიანებს ვნახავ და შენ კამერამენი რო ხარ რა გავიწყდეს ხელში და კამერამენი ხარ შენ. ანუ შემოსულები არ ვარ დაითრია მენიუ და დაავიწყდა რომ კამერამენია და იმიტომ მოხვდა ვაფშე აქ ანუ. კარგად წერს? კაი, ხო. Amigo, can I order? Sí, por favor, dígame. Sí? Patata asada, patata frito, puré. 38 და 95. ზუსტად ჩავსვი, ვიცოდი ვისაც რაც შევუკეთავდი რომ მოვდიოდი. ეს არის sí. Baked potato, mashed potato, fry or white rice. Incluye. ¿Qué le gustaría? Sí, mashed potato. Mashed potato. Sí. Lady, la dama. აბა ელენე რა შევუკეთავს? ხო და მოვაქვთ აი ესეთი კომპლიმენტი, ეს ლისტო. Grazie. Para mí, beef. პური ცხელი. Tengo este, la entraña, muy buena. Oxide skirt. Entraña. It's very good. Give me lady, what you like? დღეს უყურებდი ვიდეოს. კარაქი ყველაზე მომწამლავი პროდუქტი ყოფილა. მე ეს რაღაც ნაოროშენი კარაქია რა. თუ ეგრე ნახე რომ ყველაზე მოსწავლეა, ეგეც ეგეთი იქნება. ქართული პურები რო აი სოფლებში რომ ასხობენ. მაგარი პური გინდა გაგასიჯო? კარგად წავსვი. მეტი რა უნდა. არა, ადამიანებია. ბევრი და მიმართა. აჰა. აი ეს სამი სტეიკია, სხვადასხვა ნაწილებია, სამივე ღორია, ღორი კი არა, სამივე ძროხაა. და სამივე პურია. ელენეს პური უნდა. ძალიან გემრიელია. საუწმო ეს აწვაო, არა ხორცი ძალიან მაგარია თეთრობა რა. ძალიან გემრიელია. ცხელი პური. ანუ სამი სტეიკი ვჭამე, სამი სხვადასხვა სტეიკი ვჭამე. აი ამაზე უკეთესი და ამაზე უკეთესად შემწვარი და ხორცი და ნუ მე არ ვიცი ამის იქით რა უნდა იყოს $40 ვჭამე სამი სტეიკი და კოკა-კოლა. რა პირველები ჩემი აზრით ხორცში არგენტინელებს ბადალი არ ყავთ რა. აი ძალიან მაგრები არიან. საუბრობ. მოკლედ დამთავრდა დღევანდელი $100 ხარჯვა და მოვედი ფეხბურთის სათამაშოდ. სტადიონი უფასოა სხვათა შორის და ზოგადად პანამაში ბევრი რაღაც შეიძლება რომ ადამიანმა უფასოდ გააკეთოს, განსაკუთრებით სპორტს რაც შეეხება და ვფიქრობ იმედი მაქვს მოგეწონათ. შეიძლება ბევრად ეკონომიურადაც რომ დახარჯო ფული პანამაში, შეიძლება რა თქმა უნდა რომ ბევრად ხელგაშლილი იყო თუ გაქვს საშუალება. მაგრამ მოკლედ ესეთი ვიდეო გამოვიდა, გამიხარდა თუ მოგეწონათ, საბა ბედნიერად. გამოგვიწერეთ. Look, tell a man no trouble, I don't want beef, man, I just want vibes. Big man like me, no need for the telephone hype. I got too much getting online. One rule, then dead I'm on site. Wrong move, I bet they gon' ride. No need for the telephone hype, nah. No need for the snoozing. Big whip outside. აგონიაში. დაიღალე? გავიან, უც არ მიყარები, არა, ერთი 3 წელია. და წონა მაქვს ორჯერ მეტი არა, მაგრამ 20 კილოთი მეტი ვიდრე წონით, როცა რაღაც თამაშობდი ხოლმე და დავიბრუნე. მაქსიმუსი რო ნერვიულობს, რო ვერ ხვდება რა ხდება.
ეს მოდა როგორ ბალეში გოფრა. I don't watch your moves, I'm trying.